იმ შემთხვევაში თუ ფიზიკურ ან იურიდიულ პირს თავისი საქმიანობის შედეგად 200 ტონაზე მეტი არასახიფათო ან 1000 ტონაზე მეტი ინერტული ან ნებისმიერი რაოდენობის სახიფათო ნარჩენი წარმოიქმნება, ვალდებულია ყავდეს ნარჩენების მართვაზე პასუხისმგებელი პირი გარემოს დაცვითი მმართველი და წარადგინოს ინფორმაცია მისი ვინაობის შესახებ. აღნიშნულს ნარჩენების მართვის შესახებ კოდექსში შესული ცვლილება ითვალისწინებს, რომელიც 1 თებერვლიდან ამოქმედდა. ნარჩენების მართვაზე პასუხისმგებელი პირის მიერ შეგროვებული მონაცემების სამინისტროსთვის დამალვა და შეუსრულებლობა გამოიწვევს დაჯარიმებას 200 ლარის ოდენობით. გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტში ამბობენ, რომ ადმინისტრაციული სანქციების გატარება ჯერ არ დაწყებულა და ამ ეტაპზე უწყებაში მონაცემების დამუშავება მიმდინარეობს. კოტე ხაჭაპურიძის განმარტებით, ცვლილებების მიზანი საბოლოოდ კომპანიებში ნარჩენების მართვის გეგმის შემუშავებაა. რადგან 1 თებერვლისთვის უკვე ჩვენ 1 მარტისთვის ჩვენ გვექნება სახელმწიფო სრული სია, ვინც წარმოადგენენ განსაზღვრული მმართველები. შემდგომ სექტორების მიხედვით, საქმიანობების მიხედვით ჩვენ ავიღებთ, ვინც ისაც უნდა წარმოედგინა ეს და სავარაუდოდ ვისაც წარმოექმნება ეს ვალდებულება, რომელიც შეიძლება იყოს 10000 ობიექტამდე და გავცხრილოთ წარმოადგენელს განცხადებებს ამას. შეიძლება ამ თუ არ წარმოადგენენ ამ გარემოს დაცვის მართვას არ განსაზღვრავენ, ამ შემთხვევაში სანქცია ჯარიმარი 200 ლარის ოდენობით.